შვილიშვილები. ყველა იქ ვინ ძის, ჩემი შვილიშვილები არიან. მე ვიყავი ერთი და ახლა შეხედე. რამდენი ვარ? აქ არის ჩემი მეუღლე, აქ არის ჩემი ძმა, აქ არის ჩემი და, აქ არის ჩემი დიშვილები და ძმისშვილები. აქ არიან ჩემი ის თანამშრომლები, რომლებმაც მიუხედავად იმ პრობლემებისა, კომპანია არ დატოვეს, მე თქვენ მიხვდებით რაზეა საუბარი და კომპანიაში დამხვდნენ და ჩვენ გავაგზავნეთ. ურთიერთობა იყო დრო, ქალბატონო ხათუნა იყო დრო, როცა ჩვენ 600 თუ 6000 მარტო დაცვის თანამშრომელი ყავდა. მაგრამ მოვა ის დრო და კიდევ უფრო დიდი დრო მოვა. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ ისეთი დრო მოვა. მე მალე მოვალ და საიდან მოდიხარო და ბაკურიანიდან მე ვიღაცა მომწერა. გავაკეთე სტორზე რომ მე მალე მოვალ და ხალხი წერს საიდან მოდიხარო და მე ვთხარი ბაკურიანიდან. მოდი ბატონებო, ქალბატონებო, ერთი კარგი სათხილსელო მინდა ვთქვა და მინდა ვათრისელო ადამიანები, რომლებსაც ჩვენ დღეს ძმობა, ძმაკაცობა და მეგობრობა, ურთიერთობა, სიყვარული და მინდა ჩემს შვილიშვილებთან იზმაკაცონ, იმეგობრონ და ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ჩემმა კომპანიის ხელმძღვანელმა მოიწვია სტუმრად და არიან ჩვენთან. ბატონებო, ქალბატონო მარი, ჩვენ ვთქვით, რომ მომავალში ჩვენ მთელ საქართველოს მოვიწვევთ და მოვიწვევთ ადამიანებს, რომლებიც ვერ გადაადგილდებიან თავისუფლად. ჩვენ მათ ყველანაირ დახმარებას გავუწევთ. მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ 60 წლის ვარ და ამ 60 წლის განმავლობაში ვისაც რა დავეხმარა, ეს იყო სახელმწიფო თუ სახელმწიფოსთან დაახლოებული პირები, ყველა წყალში ჩამივარდა მეთქი, ჩამეყარა და ვერაფერი მე კაც როცა პატივს ვცემ არაფერს კი არ ველოდები, მაგრამ კაც როცა კაცთან ძმაკაცო, მეგობრო, ურთიერთობა გაქვს, სადღაც უნდა შეგხვდეს და გამართული სალამი მაინც უნდა გითხრას. მე მინდა უთხრა ნახევარ მსოფლიოს ის სკამი, რომელზეც დღეს ზის ადამიანი, ხო? და როგორია თავისი საკუთარი, ეს არის ჩემი, შენი, ვისაც ბიუჯეტში ფული შეაქვს. მოხედავ როგორ ჩქარ-ჩქარა იცვლებიან და მე პარჩაგდებიან. ჩვენ ვიყავით, ვართ და ვიქნებით. ჩვენ ყოველთვის ქალბატონი ხათუნა ფეხზე დაგეკით, ბოდიშს გიხდეთ ქალბატონო, არის მათემოტორსის, არ ვიცი 40 წლის უკან მოვიდა, ახლა რამდენის ხარ ხათუნა? ახლა უფრო ლამაზი ხარ, რომ მოხვედი, ესეთი არ იყავი, გაგალამაზა მათემოტორსმა, ხო ხედავ? და მინდა გითხრათ, რომ ხათუნამ ყველაფერი იცის. ჩვენი კომპანიის ჩათვალე 50%, 60% ეს ადამიანებს ვერც კი წარმოუდგენია და კაც რო უთხრა, ტყუილი თუ არის, მოდი და ხათუნა გეტყვის, სად, ვინ, რა, როდის, მაგრამ ჩვენ არასდროს არ გაგვიკეთებია, რომ მოდი ამას ეს გავუკეთეთ, ან იმას ის ვაჩუქეთ, არასდროს არ მიკადრებია და იქ სადაც ვიყავი, იმან მასწავლა მოთმინება და ახლა უკვე ხალხს უნდა გავაგებიოთ რეალურად ჩვენ ამას ვაკეთებდით. თუ ვაკეთებდით ჩვენ ამას, მაშინ მოდი ვთქვათ ხმამაღლა, რა არის დასამალი, ხო? უკვე მე მინდა ვიზმაკაცო იმ ადამიანებთან, ვინც თავისუფლად ვერ გადაადგილდება, მაგათ ოჯახებთან მინდა ვიზმაკაცო და რაც შეგვეძლება ყველაფერს გავაკეთებთ. აცი თქვენ ვერ ნახავთ. თუ მე მალე მოვალ და მე თუ მალე მოვედი, თქვენ ნახავთ, მე მალე მოვალ და მე თუ მალე მოვედი, პირველ რიგში აი ესენი იქნებიან ყველგან, სადაც საჭიროა იქ და ჩემს გვერდზე. ვინაიდან სხვა ადამიანი დღეს არ გიფასებს. ამას ეს ბავშვები დაგიფასებენ, ღმერთი დაგიფასებს, რომ ამათ გვერდზე უნდა დგომა. მოდი, ჩვენ დღეს მოვიწვიეთ აქ ახალგაზრდა გოგო ბიჭები და მე რა მინდა გისურვოთ. მე
რა მინდა, როცა მიკითხებიან, მე რა მინდა, მე არაფერი არ მინდა. მე თქვენ ნახეთ, აი, თქვენი ტოლი გოგოებო, ბიჭებო, თქვენი ტოლი შვილიშვილები მყავს და მე მინდა რომ მაგათთან იძმაკაცოთ, იმათმა თქვენთან იძმაკაცოს და საქართველოში არ იყოს პრობლემა. და საქართველოში ყველა ადამიანი გრძნობდეს დაცულად თავს და გადაადგილდებოდეს როგორც საჭიროა ისე. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ თქვენ ავტომობილებზე ვიზრუნოთ გადასაადგილებელ სპეციალურ ავტომობილებზე და სტიპენდია დაგინიშნოთ და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ თქვენ კარგად იყოთ. ეს არ არის სტიმული. მე სტიმულს არ ვაძლევ, მე ვაძლევ კაცურ სიტყვას, რომ ეს ესე უნდა იყოს და შეცდომა იყო ჩემი ის, რომ გადაყოლილი ვიყავი ვიღაცებზე. დამთავრდა მორჩა, მარტო ახლა გადავერთვებით მთელი ჩვენი სამსახური, რაც ჩვენ საშუალება გვექნება მოვეფერებით აი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს და რისთვისაც მადლობას გიხდით. ბატონო ვახო, ერთი წუთი მოგზანდით ხობაძეს. მესალმეთ ვახო ახობაძეს, ჩემი ძმა და მეგობარი. ჩვენ როგორ დავიწყეთ ძმაკაცობა? მე როცა ვნახე, რომ ის რაღაცა კუთხით მაინც არ იყო კმაყოფილი, მინდოდა რომ ის წინ გაწეულიყო და მე მას ბედნიერი ყოფილიყო და რაც შემეძლო, დავეხმარე, გვერდზე დაუდექი და ძმაკაცები ვარ დღეს. და მომავალშიც ძმაკაცები ვიქნებით. მე არ ვარ ის კაცი, რომ დღეს რაღაცა მოგეფერო 1 საათი და ხელი დაგიქნიო და კარგად იყავი უთხრა. არა, ჩვენ არც სუფრაზე ვახო არ დაგვავიწყდება. ჩვენ ძალიან მალე, ძალიან დიდ ქორწილს გადავიხდით ქუთაისში. მე შევპირდი ვახოს, რომ ერთჯერ როგორც მოიგებს კალბატონო, ერთჯერ კიდე როგორც გახდება მსოფლიო ჩემპიონი, ახლა მოუმატე, იმიტომ რომ საშუალება მეტი მაქვს. ახლა მოუმატე და მაშინ შეგპირდი 200 კაციან სუფრას. ახლა შენ სუფრაზე 800 კაცი მოვა. ყოიცი ქუთაისი რამოდენაა. ამიტომ მე პასუხისმგებელი ვარ 300 კაცის თავისი ფაიტონით. ფაიტონით ყმაყოფილი ხო და მე ყმაყოფილი ვარ ჩვენი ძმაკაცობის. მე მინდა როგორ თქვენ ჩემო ვახოს ერთი ჭიქა მოუტანეთ. მე მინდა არა მოუტანე, ნუ აგერ მოიეცეთ. აგერ არის ვახო აგერ. და მინდა ვახო თქვენთან ერთად აი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს მოულოცო ახალი წელი და ყველა დღესასწაული. ბავშვებო, მე დარწმუნებული ვარ, რომ არის ბედი, იღბალი და იღბალი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თქვენ ფეხზე დადგეთ. კოცნით, გეხვევით და თქვენ დღეიდან ხართ ჩვენი ოჯახის წევრები. როგორც არის გაფორმებული ჩემი რიგითი თანამშრომელი, იგივე თანამშრომლები იქნებით კომპანია მათე მოტორსის. გისურვებთ წარმატებას და ერთი წუთით ვახოს მოусმინოთ. გაიხარეთ საქართველოსა ყველაზე. გაიხარეთ ყველაზე. გისურვებთ წარმატებას. მარი ბატონმა გელამ დადო პირობა, რომ დღეს ეს ადამიანები ჩვენს გვერდით იქნებოდნენ და გაიზიარებდნენ ჩვენს ბედნიერებას. ისინი აქ არიან. ეს ადამიანი მართლა ასრულებს პირობას და ჩვენ უნდა მივეყბოთ და ვიმეძოთ მას და თქვენ მართლა მოყავთ. თქვენი ჭირიმე. ბაკურიაიდან დიდი მადლობა, თქვენ კარგი ფეხი გაქვთ, ხო? ძალიან. გულიც კარგი გა, უკეთესი და მე მალე მოვალ. დიდი მადლობა. ახლა ჩვენ ეს საფერზელო მივირთვათ ყველამ და ქალბატონი მარიამი ამ ახალგაზრდა გოგო ბიჭებს გადასცემს საჩუქარს. გისურვებთ წარმატებას. დანა, ეხლა ჩვენ გადავცემთ მათ კონვერტებს, აქ არის საჩუქრები, ბავშვებო, გილოცავთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და მათე მოტორსი და ბატონი გელა ყოველთვის თქვენ გვერდით იქნება და თქვენ იქნებით ჩვენთან ერთად ყოველთვის თუ გავმართავთ კორპორატიულ საღამოს და რაიმე ღონისძიებას თქვენ აუცილებლად იქნებით ჩვენს გვერდით. ძალიან გვიყვართ.
მარიამ სკამი არის ყველა დროებით ყველა სკამი ვახო მე დღეს ვარ უზომოდ მადლიერი შენც ხარ მადლიერი მარიამის და მთელი ჩვენი გუნდი რატომ იცით ჩვენ ვთქვით რომ მოდი აი ამ გოგო ბიჭებს მოვეფეროთო ხო აი ამაზე უკეთესი მოსაფარებელი არავინ არ არის დღეს და ულამაზესები არიან კარგები არიან აგერ არის ვაშკაცი ბიჭი აი ჩვენ ვთქვით რომ აი ამ ჩვენ პატარა ღონისძიებაზე მარი აი ეს ადამიანები მოგვეწვია და მინდა შეგპირდეთ რომ თქვენ სულ ჩვენს გვერდზე იქნებით არასდროს არ დაგვავიწყდებით და ღმერთს ვთხოვთ რომ ყველანი კარგად იყოს მე ერთი ადამიანი შეიძლება მართლა ვიყო ქვეყანაში რომელიც რასაც ამბობს იმას აკეთებს და ღმერთმა ქნას რომ მომცეს იმის შესაძლებლობა რომ თქვენ ისე მოგეფეროთ როგორც ჩემს შვილიშვილებს თქვენ არ იფიქროთ რომ მე სადმე დამავიწყდებით პირიქით სადაც იქნება მათეს ხორცილი აი იქ იქნებით თქვენ და მათე ჩემთვის ყველაფერია თქვენ იცით და ჩემი შვილიშვილები მოდი მარი ვადღერძელოთ ჩემო ვახო ახობაზეს და აი ახალგაზრდებს გაუმა ჯოს კარგად იყავით გაიხარეთ კიდე მადლობა და გაიხარეთ ჩვენ აგადებას და თემდროზე აჩა გაუმარჯო Mermeşir sadat solsa